ესო მარტო საქართველოს შეიძლება მოგთან რომ 마라도ნა ჩამოეღო ფული არ გადაუხდო და გაუჟაა. შენ მუშაობ თანამდებობაზე, რომელს უკან ახალ საქართველოს. ამბიციას ძალიან უნდა და ყოფილიყო მშვილდერი. ბადრიშან უერთებой ყულ ძალიან დიდი გაყვეთილი. საქართველოს глаз згаავს, გაგინებს არ მჯერ Ona. გაიგო ძა მეორე დღეა გაიგო ძა რა. პარაპე О, эсай Окрогана 60-იანი წლების ბოლო. ეს არაბოჩემი, რომელსაც მე მე საერთოდ მხოლოდ ყვალს ოჯახში ვეძახتي სახელებს, ანუ არც ის არ დამსახია დედა, мама, ბებია, ბაბუა, არც ის. ერთადერთი ეზოდან აქ ჩვენთან ეზოში صور ამ მინდობ და ეძახდი ბებია ბაბუა ნუ იმიტომ რომ ხა კაკოს დაყვერება იქიდან სულაცაა მერيدებოდა და გამამდინარი იქ და ამათთვის არც საერთოდ არ მიცახებდა ბებია და ბაბუ არანაირ რეაგირებდა ანუ ეს მე აუდე ზუდან ნუ ნახევარი ჩემი ბავშობა ასე ყვირილიში გავატარე ეს ფოტო არის აა ეს ნიშანდობლივია ჩვენთვის იმიტომ რომ მე აი ამ პერიოდიდან მოყოლებული თავს ა ვთვლი ძალიან კარგი წოდნეთ აა mušketerების სამbebის მე არქვა mušketერი არ ვარ რომელი ალბათ მაინც უფრო ამ პერიოდში დარტანიანი ალბათ იმიტომ ამ ამ დროს ყოველთვის აიგივებ შენ თავს დარტანიანთან იმიტომ რომ ის ყველაზე უფრო ახალგაზრდაა და და თქვა თო იკენა გამოდი რა ასე კითხობა მერე წლების даanesulfonyls შემდეგ რაღაცები გეცლება მე მაგალითად გავვთი არამესის კომმაკი და მე როუკვე პარიში დავდიოდი საბედნიეროდ გერმანიაში ეგ ოფნა და დავდიოდი იმ ადგილებში რომელიც თქვა დამწიენიდან ვიცი და ვიცოდი და ეხლა მახსოვს મત რაქვია ოცნებად რომ დაუძებნა ის როલો რო აგვისტოს პირველ ა კვირაში, კვირა დღეს. აა, ტულუზასთან იქ იმართება دارტანიანობა და სულ მინდორ იქ זავიდა და დაესრო. აა, რამდენად იგიოფორმაში ვთქვათ, კარგი სანახავი იქნება თევანდელი. ბიზინა არ უცხ მაგრამ, ნუ აი ამ ბიზინას ძალიან უნდოდა, რო ყოფილიყო mušketer. ვაი ხო, აი ესე იგი ნახეთ, აკ რა ხდება. აი ეს არის ჩუტა. ვინც იყო, махშია მოჯახსს, ესე იგი, ხო? აკარი დედაჩემი, მე nana ჩემი მეუღლე. აკარი ბაბუა ჩემი, აკარი ბებია ჩემი, რომელსაც იყო ჩემი გამზრთელი და იყო პროფესორი კათედრის განუცხოვნების ინსტიტუტის. საოცრადაა ინტერესო ტიპი და ნუ აი ალბათ ამ ოჯახის თвариდია სახლის ეს კაცი ეს არის ვიქტორ ჰომერიკი ეს არის საოც რა საინტერესო პიროვნება ქართული emigraciis ერთ-ერთი თვალსაჩინო წარმომადგენელი და ეს არის მისი თბილისში ვიზიტის დროს გადაღებული ეს ჩვენთან სახში აქ და ვიქტორ ჰომერიკი ა მსახუროდა ვერმახტეს ჯარში და ჩამოშული იყო აქ ა ка сатаусфлеблат а-а საქართველოს. Да მე мисგან ავიღე პირველი ინტერვიუ в кафеში, Париში, ვიджекит და მომიტანა ფოტოები. იმ იმპერიის ფოტოები მომიტანა, თვითონ, вкат, германულ ფორმაში და ეს ძალიან საინტერესო იყო, чем, потому что его эти цыгиневы, его ромлебщиц моқолили იყო, вкат აა მე ვარ გერმანია ჟარში მომსახურე ქართლების შესახებ, რომლებიც იყვნენ აბსოლუტური მოღალატეებად და უშათ გამოყვანილნი და მოხსენებონი. ხო და მართაცა იმ ქვეყნისტვის რომელს შეცხოვردم, ისინი იყვნენ ტრები. და მე მე უკვე მოხდა ეს რო პირველი, ერთ-ერთი პირველი ყოველ შემთხვევაში წერილი ა ფაშისტური გერმანიის ჯარში მომსახურე ქართველებს დაუწერენ და ეს არის ის ადამიანი, რომელს მომიყვა ეს ამბები, რა ხდებოდა, რა იყო მათი мотиваცია, როგორ უნდოდათ რა პოზიციიდან უყურებდნენ ისინი, როგორ აფასებდნენ ისინი, იმიტომ რომ მათ ეს რა იყო, საბჭოთა გავჩები ხო, კომუნისტური ხელისუფლებები, იყო ხელისუფლებები, რომელსაც დააკარგია ამათ სამშობლო, აიძულა ისინი ისე იყოს, ასულდიყვენ და გადახვეცილიყან სადღაც მათვის უცხო გარემოში და მათვის უცხო ქვეყანაში. ისინი ის ტილობდან სამშობლოს დაბრუნებას ამაზეა საუბარი. ამას ძალიან რთული გასაგებია, ძალიან რთული თემაა ზოგადად ხო, იმიტომ რომ ეს აქ უამრავი ნიუანსია, ეს არ არის ყველაფერი თეატრი და შავი და мы гиамдин ერთ წელი შეხა მე რა უნდა დამეწერა ამისთან მაგრამ ჩემთვის ის წერილი არის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი რაც მე საერთოდ დამეწერა აი ხე რასაც ხედავთ აი განწყობა აი ესე დაეჩემი იყო საोत्სრად ხიარული თან კარგი მოძნობა ხონდა есть и логотипы иго, джерсети асаки схоობა, мართლა ახლა არც ისეთი იღო, რა ხო 12 წელს გავაჩინე, ახლა თლათ, მაგრამ თვითონ იმენა თანამედროვეიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიი ან ой ოდნავ ჩემზე უფროზე. ამიტომ ამ ყოლი ყველაფერში და მეც და ისე და хан რაღაცა თავ გადასულებში ყავეთ хан გიჟდებოდი მასთან ერთად თქვათ მოგზაურობაზე. ამიტომ ой ნებისმიერ რაღაცას ამ ყოლა بقى დავატეს გავაკეთ გავაკეთ და იყო საოცრად მეგობრული ტიპი. და მზად აი ერთ დაстоენაზე რომ გაიქცა აქ სულიყო და ყველაფერი რაღაცა გააკეთები ვიღაცას გადაყოლო და აუცებათ ამიტომ და ნუ თუ რამე wenn es učil da, esegi uno pirveli droshit kharshi gavardnileva sagatsa da peles didi mizi dapaseba chemis azret are ara iso tvat is akhaldvardis tigo tu ragatsa ebo tu e bureauli sozo konserti man cha tara sakartvelos da asyande ara es aper <laughs> a isiro tsmiugti titon ver miugta ver izdo me rai tchen rodesats აი ნ ბოლო ოპერაცია რომელიც მას გაუკეთეს, რომელიც უნაყოფილი იყო, ძალიან მარტივი. და იმდენად მარტივი, რომ აა ქირურგმა არ მითხრა რომ საათზე ოპერაცია და მე რომ მივედი 9 საათზე, დაწღებული იყო უკვე. შეყვანელი იყო ეს. და მოხდა სისხლი არ შედედა. მე არ შეიძლება და ამის ადრე პრობენცილებად არ შეიძლება ესე ხდებოდა, არის არ ვიკითხულობ, მთრო არ მითხ ამ ეს წოდნა და ა ამიტომ უცხამდენ სიხს და ეს სიხლი არ დედებოდა და ნუ ეს პროცესი იყო გაუთავებელი. ანუ მე გამოცხადებს არა ამოიწურა ყველანაირი რესურსი და აა გამოცხადეს ტელევიზორში მე პირველ მარხს გამოცხადდა რომ ესე ამერიკაში გურ ცირდება სიხლი. და იმენი ადამიანი მოვიდა სიხლზე ასავარებლად. ეს არის 98 წელი. ალბათ ეს არის ა ის ეს იყოს გამოხატულება, თქვა დამოკიდებულების ადამიანებისა მის მიმართ, რომელიც აჩვენებს, რომ თულა აროს ხოლია. დაერმაკლია მე, იმიტომ რომ აი ეს მაკლია, ეს რემილი თუ აი ეს რაღაცა მაიმუნობა და სიგიჟე, რომელიც რომელიც ესეთი კარგი გაგებით ხოლმე ნო ბარვის რა წინ შენს მაგრამ მე მე ასე ასევე ძახი ხოლმე და თუ გაიგებს გაიგებს თუ ვერ გა თუ ვერ ვერა ხო ეს არის დიდი ჯი მის დახატული ჩემი მეგობრის მამუკა ჯაფარძის მეერ დახატული ლოგო იმედის да, ჩემი ძღორების ყველაზე უფრო საინტერესო რთული პერიოდი მე 3 თუ 4 არქი გავხსენი მაგრამ ეს იყო ყველაზე უფრო დიდი რაც გამიგეთებია ეს იყო ძალიან დიდი გამოწვევა იმიტომ რომ მასშტაბური პროექტები იყო ძალიან ამიტომ მე პირველად მომიწია მაშინ მოწertობა ამ რანგის და ამ پولის მქონე თუდაც ჟესე გარაზ ლაბარო, მაგრამ ადამიანთან ხო, რომელსაც რომელიც შესაძლებლობები გაძნენილია ყველანაირ ზღوارზე. ეს ადამიანები ყოველთვის აღზროვნებინენ შენთვის ზოგჯერ gaugebari sidideebet, იმიტომ რომ ისინი არიან აი იმ იმ ხელა შესაძლებლობების ფლობელები, რომელზეც შენ არ ვერ ვერ მიყვები, ماشي, რა ქვია, მასშტაბში, ხო? ბადრიდან უტერტობო იყო ძალიან დიდი გაკვეთილი, ძალიან დიდი სკოლა, ჩემთვის. ეს რო კაცი რომ მათ იწოდა ტელევიზიის კადრი და უყურდა ტელევიზიას, ისმოდა რაស្ თავარია. ძალიან იოლია ertim khryvda mevoru kho zalen rtuliya azh ot adamian tan urtyertoba impotre shen iman itsis sheni povelni nabijis pasi shesabami sat shen imas ver moatkuev shen sadgats ragatsas daaklep is is amas daafixirebs mere es ego rtuli period impotro shen mushaob tarandeobaze romens unda nakhvar sagartu და ეს ნახევრად საქართველოს გлан ზღავს, გაგინებს იმასთან აა ძილოს როგორმე დააკლინა შენი თქვათ მიღწევები თუ შენი შენს მიერ გაკეთებული საქმეები, შენი გუნდის მიერ გაკეთებული საქმეები, იმიტომ რომ თვითონ მოუვიდეს აა და დაიგაოს შენი ადგილი, ხო? ამ პიროვნებებში 8 წელი გაძლო საქართველო. ქართული იყო ამის დაკარგვა. იცოდა ერთი პერიოდი მე გონა რომ თქო ძალიან ნერვიულობდი ხოლმე ამაზე რას ამალია წელსაც ორჯერ ფიქრობდით რომ აი ხოლმე გაგვაგდებენ თუ არ გაგვაგდებენ იმიტომ რომ ის ვიღაცეები ხოლმე კიდე მეტალენიკამდე ამბობს რომ მეც სულც თუ არ მეტალენთან აი ასე შემდეგ აა და სულ ფიქრობდი რომ აი როგორი ხა მე ეს რო არ იქნება მე რა უნდა გავაკეთო ხო მოხდეს იცი რომ აჰა რა არის მისასვლელი სამსახურში ის კარები არ გაიიღება და მე იქ არ შევალ და რანაირად, ხო? და რომ მოხვდა რა გამაგდეს ახლა ადრეთგუეან, დადგა ის ადრეთგუეან, ხო? მიანতো როცა არის. და გავვიღვიზე მეორე დღეა გავვიღვიზე რა. პარაფერი რა. მე ვფიქრობ, ისეა შეიძლება გადავბრუნდე და აიცინო პარაფერი მოგაიღება ეს კარები დემბავე რა. სხვა კარები გაიიღება როცა იქნება რა და მე ალბათ ert ert ყოველთვის კარგით შეიძლება რაც მაგ და რაც ისევე ამ ადამიანებმა ვიცის ვილა პარაკეტს იმას ფარამი და ეს არის რომ მე უצי გადაფურცლა. ანუ უნდა უნდა დახურო რაღაცა თავი, უნდა დაასრულო. შეიძლება გაუთავებლად ლაპარაკობდე რაღაცაზე. თქვა, მისტიროდე რაღაცას ან ნერვიულობდე გაუთავებლად ერთ დღევიზე. ხო? თუნდაც ყველაზე მტკივნეულ რაღაცებზე ხო იქ 7 ნოემბერი იყო ჩემს ხორბაში ხო იქ იყო პერიოდი როდესაც ჯინსებით მეძინა იმიტომ რომ მე მეუნებოდენო დღეს არ დახვალ ვიღაცა მოვა ზარს და რეკავს და დაგიჭერენ ხო მე ვეხთებოდი მე რატომ არ დავიჭერ და გადავაშავდი ამისთან მაგრამ დრო იყო ესეთი ხო და ან კეთილისურებელი იყო ისეთი რომელსაც ამას გეუნებოდენ ხო ხარშილი بفهمه კიდე 30 წელ짜די ამაზე დავხარჯო მორჩა დამთავრდა მე არ გამსვლია და არ გამნელებია ის წენა თუ სიბრაზე მაგრამ დახურა და ამთავრე წერტილი დავსვი და ცხოვრება გზელდება ხო შეიძლება შევიშალო ეხლა ვიყო ხა იმაზე კიდე კიდე იმას ზევით აпараყოს აუწევლ და ასწელ ძალ ეხლა ვსა რბენა საერესი ეს არის ბუენოსაირესი, ჩემი ოცნების და ჩემი, ჩემთვის ყველაზე უფრო აა საყვარელი ქალაქი, ერთ-ერთი. ეს არის უბანი, რომელსაც ჰქვია კამინიტო. აა აქ აი ჩვენს المسا ზივარ ეხა, ჩვენ მეთქი ვამბობთ, იმიტომ რომ აქ ეს არის ესენი არიან ბოკა ხוניორსტის და სანტ-არგენტინო ფეგბურტის ვარსკვლავები, ხო? აქ არის დიეგო მარადონა, ხელი მაგარი ხული მარტინ პარლერმოზე, რომელიც ეხლა მ წვრთნელია და უნდარო ბოკაუნერზეს წვრთნელი გახდეს. გვერდზე მიდგას აქეთ აა ხუან რომარი კელმე რომელიც ეხლა არის სპორტული დირექტორი და უნდარო გახდეს პრეზიდენტი ბოკაუნერზეს და აქეთ არის კარლოს ტევესი რომელიც ეხლა არის ინდიპენდენტეს წვრთნელი. ანუ ლეგენდები არგენტინული ფეხბურთისა, სოფრეტაურტის. აა ესენი გასდევენ ნებისმიერ კაც მოვიდეს, შეუძლია მოვიდეს გადაიღოს ამ ფიგურებთან ფოტო. ეს არის უბანი, ამის გადაღმა კუჩის არის სტადიონი ბონბონერა, სტადიონი, რომელიც მოზრაობს. ანუ ეს არის სადაც არის რაღაცა მე არ ვზაი და შენ და როგორ გაკეთდა. აა, ოდესაც match-ების დროს ხალხი ისებს, ფტუნვაზე ვიბრაცია აქ სტადიონს. ისეთი როგორი გეგონებო რომ მიდის ადგას, ანუ ანუ ტრიბუნები აკეთივით მოძრაობს. ბოკა ვერიტანს რივერს, ანუ იქ არის კიდე მეორე, რივერ პლეიტი და ასე თვითონ გრანდი, ოღონდ სხვა უბანშია ეს. იმ უბანს ქვია პარლერმა, პარლერმა მის გვარია და იქ არის უბანი, უბანი პარლერმან, რომელშიც გადაბარგდა ამაი ამობრიდან არის ეს რივერს, اونიცავდე იქ მოძვერიტან. იმის სტადიონზე მთელი თამაში, შესაძლოა ეთამაშებინან მღერიან და აგინებენ ბოკას, ბოკას სტადიონზე მთელი თამაში მღერიან და აგინებენ რივერს. არ იმიზა მიხოდოთ ეს თამაშები. ბოკელებმა რივერი გავარდა მოსალე დივიზიონში, ფოკარსოს არ გავარდა. რო გავარდა იმ დღეს საათი დააყენა სტადიონზე და ათვლა დაიწყეს ანუ იქ ჩვენ ხო ვთქვა კრისტოჟობიდან ვიצאდა იმათმა დაიწყეს ახალი კალენდრის ათვლა იმ დღიდან როცა გავარდა რივერი ეს არის აბსოლუტურად შიზოფრენიკების ქვეყანა გიჟების ქალაქი სადაც საოცარი ატმოსფეროა როცა დადიხარ ამ ექსკურსიებზე ექსკურსიებზე კი გაჩვენებენ წარწერებს რომლებიც გაკეთებულია იმ ფრაზებიდან რაც ბონბუნერასთან დაკავშირებით თქვა მე აქ სხვადასხვა არგუმენტებია ამდენებს რომ ეს არის ჯოჯოხეთი რომ ესად მოხვით ყველაზე უარესი შესაძლებელი და ამას სიამაყით გაკეთებია რომ აი ჩვენ ნახე აქ რას უშებით небеის მეარს ვინც აქ ჩვენთან ჩამოდის სათამაშოდ მოგეთ ეს არის აი ადგილები რომელიც მე ძალიან მიყვარს, რომელსაც ორჯერ ვიყავი არგენტინაში და აუცილებლად ახალ კიდე. Maradona, Kerpi, აა ყველაზე დიდი სპორტმენი, ყველაზე არეული აა ბიოგრაფიის, გიჟი, შიზოფრენიკი კაცი, რომელსაც აა კონფლიქტების და რევოლუციების გარშემო ბარ შეეзло მუდმივი ამრევი ყოველაფრის და ამავლობოდ გენიასი. აი ამ კასპან ჩამოიყვანა نيكო პატარკალიშენაა. აა harmjero და ანუ აი ეს პირველი ფोटो არის გადაღებული აეროპორტში. აა როცა ჩამოვიდნენ და პირველი გამეორა და აეროპორჯ არ მივდიოდი. მაგრამ მე تنسო არ არ ჩამოვე არ ჩეროდი ხ니까 რა იმს ამ არადონას სამდა თბილისში თუ ჩამოიყვანს ამან ეხლა აი გადასერვიცებო мама ქამკასთან მე მაგრამ ნუ ვერ ფურაუშე ხა ამერათა თან რომელი წელია რა პერიოდია რა ის ამარადონა ის ამარადონა და მე უბრალოდ დავფიქრდი რომ ეხლა აი და არ წავედი მე აეროპორში და მართლა ჩამოვიდses ეხლა ეს ну რა უნდა იყოს આવალო აეროპორტში დავрунდები იმიტომ რომ 1% ხომ არის რომ მართლა მივიდე და გაიხო გაივიდა გამოვიდეს კაცი და აი კი ალბათ ყველაზე დიდი შოკი რომელიც მიმიღია ცხოვრებაში ert 1 იყო ეს რომ აი ჩავე ასე მიწაში გინდა რომ ვიფიქრო რომ რა ხდება სადავარო აი ეს ეს არით აგერ აღარ ვარ მე თბილისში და თbilisi ჯამოვდა აქ ჩემ მეგობარს ლეონ საлкуაძეს უთხრა რომ შენ ჩემი მეგობარი ხარ და გნიშნა მეგობრად საქართველოსიო და და მე აი ამ შემადგენლობეთ ხე რისკა შემთხვევით არ მიხსენებია მიშა ახლედია თან პროজেქტი სახში უკვე წავიდა ეს ეს რა გადააგდეს საქართველოსა ფული არ მიცეს ეს რა მარტო საქართველოს შეიძლება მოხდა რომ მარადონა ჩამოეღო ფული არ გადაუხადო და გაოჟა მიშასთან სახში ზივარტ მე ვახო გეგელია რისკო მიშა მანკუზო ამის მეგობარი და თანაგუნდელი რომელიც იგზის და დარეკა ამან 마რადონამ დაურეკა მანკუსოს იმ დღეს დანიშნეს არგენტინის ნაკრების מצნელად და პირველებმა სოფლიოში უთოთ საქართველოსი მაინც გავიკეთ ჩვენ იმის თავი იმის შეზღუდავრო ეხო გამოცხადდებაო რომ დანიშნესო და შენ მიმყავხარ მოადგილეო ძმასაა ჩემ ჩემ თანაშემწეო მართლა සුდიმცნალი იყო მაგრამ მაგრამ ალბათ ლეგენდა და მე ჩემთვის ნომერი პირველი ფავორიტი. როდიდან? მე იმ 3-დან როცა ნახე. როდის ნახე? ვბნახე, ახალი გაგდო ზუსტად 7 სექტემბერს 1999 წელს. მოведенზე როცა ნახე პირველად, იმიტომ რომ ეს ახალგაზრდული სოპილი ჩემპიონატის ფინალი, სამშო კავშირის ნაკრებს მოიგო 3:1. аман гайдана жарима деварათо махсус э 7 сентябр инторо чэм яхеб тат полага тамашки ар махсус амезе аа маграм чენი класси რომөзэс мегиждэбоди чემი класселерები ძალიან მეყვარს атхэмде мეგობრებს სამсხარო ძალიან бөრი აღარ არის უბат созгали скорол даамтовар гадауцлиро 7 сентябрс насეოხтет ხო მე ერთმანეთს და შევიკრებოთ ფილარმანესთან მეរសადმე და აი ერთ-ერთი პირველი ანუ 68-ში დაამтовар ჩვენს სკოლა და მ ერთი წლის თავზე 7 სექტემბერს ერთ-ერთი პირველი შეხვედრა იყო და მე წავედით საქეიპო და იქ ვუყურე მე რამე კეიპობ და არ არ ნეტინამ თამაშობდა და